მომენად რამთა კარავი სუმ თვით გამთბარი შენი სხეულის სიცივის განაგანგალება თებერვალია იწურება ცივის ზამთარი მე მომენად რამთა კარავი სუმ თვით გამთბარი თითქოს ბავშვი ხარ ვიცი შენთან არ ვარ მართალი მაგრამ გამცირეს გადამრიეს წვანე თვალებმა მე მომენად რამთა კარავი სუმ თვით გამთბარი შენი სხეულის სიცივისგან აკანკალებმა. ბევრი დაუნოხი გზაცურილი სისხლი ვარით მოდიოდა. გზაცურილის ბოლოს გაუწურილი გაცდომას მინაჩიოდა. ახლა მთებში ხარ გაჭრილი ხარე. გადმოვიდიოდა ხანჯულის შუაზე გაჭრილი წარსული სალქიიდან. მაშინ დავკარგე აპრილი როცა სიცილი მიდიოდა ზამთარს. მაქონდა გაშლილი კონდა რო ჩამოდიოდა. რამეც ოღიმ გამოდარგა ამბად სუბის მოსულას უწის შენი არო არაბა რა უქნა ცრემლი მოიწრილე როგწის არას მახეირებს ხევსურს მერქოს საკუთრებას სხვისი ქვეყნა აღარ ცერთი ქალის ქვია მარტომთების ნისლი თავსული სულ პატარა კენჭად ჩიუხს მომტრეული ლოდის მთავარი წამომდგარი კენტად ვიტან აუტანენ ლოდინს მაღლა წერვალების თავში თოთაის ციტეტრეს მე ვარ რითმებს ჩავდები ყვალში ცოტა მე ლექსესაც ვგევარ მწვანე შეფერილი ქვავარ შხებით ვუხავსი ვარ არ აქვს სადაც არა გვივარ თვითონ რავი მნიშვნელობაც არ აქვს კლემის ყმოვილი ვარ ტყეში აქაც უფრო გელი თვითონ კალამს მოვიტოვ ხელში გამე წერი თუ გავირთო თარის მიგდებული სხივი თემის დარაჯი ვარ გამის მაინც არ მასვენებს ფიქრი ერთი ლამაზ თვალა კალის ხოდა ყველა ფრის ვარ თაში ემაქ შენ თვალწარმის გარდა არა მას ვერ გავსლი სხვაში მუძა ერთი მყავს და წავდა ვითმა თვალ ახალ ბექს უწყის ბახსოს თებს თურც რადაც ყავდი ცრემლ მოიწემი და ნოუცნის ტანზე ჩაიცი და წადი ბარია მამუკა და ხოლო არა ის ის წამოკითხა და მიეცუნა ერთი ადამიანი რომელიც ამ დაბასში ის მამას სახელი ძისმერ გაწყდა მიეფერის ვიან ბალას მან ქოვისტებს შეფენია ლურჯია მერამდენე ამის ვამტავში შენობა იძილებას დამაჩია და თუ არ აქვს ჩამაქნეულს მატრაკილით ჩამოყოდენან და არსად დამემალო შავმულე მონატრებას მტენისფერ ქალა ქარაბს ვარსკვლავების ჰაიბურით მოვალყალო შევაღადებ თებს მზისაკენ ხელაპროგულს იმის სხეულში ჯანკარებით აიშლიან მოუყოლი გამეძი უკვე ყოფილ დავებშვიდებს იმის დღესა და ქარიშმიანს მაინც მოვალ მაინც შენ დაგემჩნენ ბოლოს მაინც მათ ფაგონში ჩაგეხმალო გათელებული ღამეების პესაბნებით ოღო ხდები და სულს დავლო შენს ქალო ჩემსolve ერთი და იგივე ლექსებს გიხულო სამუსიკა წავიკითხავ ჩვენ ასე ვიელებს შიში ვერ მოვიკალით ცოდვიანი ზავების მაინც ზავზე ვიდეკით თან თანდური გვეჭირა ჩვენ გავუშვით არწივი და დავხოცეთ სლავები სალოცავშიც მიყვავდა ყურეთის და ჭედილას ტაში გვერდო სიცოცხლე ნასახლარებს დათყია ძველი საჯინდაო და პაპაჩვენის ისრები ჩვენს გარშემო რაც დაკრის მისი ჩუკიც გვარდია მხოლოდ ჩვენი დარდია მხოლოდ ჩვენი ფიქრები ზმანებებში სოფელი როგორც ეიფერია სოფელში კი მიგველის ნასახლარი დაშლილი ჩვენი ჯაბუშანული ჩვენთვის ყველაფერია ჩვენთვის ყველაფერია ლუკა რაზიკაშვილი არტის ჭალას ალმური ისევ ქარტე ხილები გზაზე მივარდ ზეცისკენ ირგვლივ შავი ისლია ძლები დამტრეულები გზები ჩატე ხილები თითქოს ციდან ვარსკვლავებს რიგრიგობით ისვრიან ხდება ღამე ფიქრებით ფიქრს ჭ
სინკები ავსებენ გრძნობრო და ვიცუნებენ ლექსებს ძველი სტილისთვის ჩვენ კომპალა ვიცანით წარმართული არსება კი დავცან წალებთ და ძმაყავს მხოლოდ თბილისი სახლავებზე ვათენებთ ვაშას საფლავს დავეძებთ პანთეონში ჩრდილები თამაშობენ მოცხენით წერთ